მეგობრებო, დღეს მე წარმოგიდგენთ ბედვარსს ტელეფონში 1.7-ის ვერსია 1.007 და დღეს მე ვიქნებით თაზასთან ერთად, აი აქ ვარ. აი ჩემთან ერთად იქნება ვიდეოში New Gamer-ი, ანუ იგივე ნიკა, Gaming with Nika, Clash Royale and Clash of Clans. მოდი ეხლა შევიდეთ ფული აი ტიპსია მალე ჯოინი აი ტიპი. შევედი. შეხვედი, იმედ შემოვედი. ერთად ვართ? რა ფერებში ხარ? შენ? მე მწვანე. მეც. შენ ლურჯი ხარ, your team blue. რა ვიცი, რა უნდა მიწერა your team მწვანე და გრინ? გადამაკეთა. ნიკა, შენ ლურჯი ხარ, აბა მე შემომხვედე თავზე, აი შენ წინ დაგინახ, მე რა ფერი ვარ? რა ფერი ვარ? რა ფერი ხარ და მწვანე. აჰა, მოვედე. ტარო. აქ ვარ. ტარო, ერთმანეთს წინააღმდეგ ძალიან კარგი იქნება. როგორ დავხანჯელავ? დავხანჯელავ. ის ჩართე. რო? ესა. რო არ ქონდეს უპირატესობა. რა რესურს პაკი? არა, აბა ესა პლუს. რო არ ქონდეს უპირატესობა. ეხლავე ჩართო პლი. სპლინტს ჩართავს სპლიფს. სპლინტი. სპლიფსი. სპლიფს. სად არისო ნიკა დამავიწყდა? თაჩში და აი სპლიფტ კონტროლ. მოდი, აი ეხლა სო. ეხლა როგორ გაგავთიშო? როგორ და ეს გვიშლის. დაიწყო? ერთი წამი დაიწყო. კაი. სო, თაზო, თაზო. თუ გინდა ჯერ ერთმანეთის ლოგინები არ დავამტვრიოთ. ჯერ არ დავამტვრიოთ, დავასაძოთ და მე თუ სხვებმა დავამტვრიეს, არ ვიცი. ეგრევე წამოვიდი შენ ბაზაზე და დამიცავი. შენია წინ. შენ სკინიანია. ჩემი სკინიანი? აა, ჩემი ძველი სკინი. ეს კიდე გაიჭირ, რა ჩამოდი. ჰმ? მე წავედი რკინაზე. ჩემიანი კიდე დებილივი დგას და მე ორი რკინა მაქვს უკვე. ჩემიანი კიდე დებილივი დგას. აა, უი, მიკრეფია. აი კიდე დებილი. ჩემიანი მართლა დებილივი დგას. ანუ როცა არ გაქვს, ან დააჭირე იმის ბლოკს ბრონზას და განახებ სულ რამდენი გაქვს. ვიცი ხო. ვიყიდოთ წერაქვი და დავრაშოთ, ვიყიდოთ წერაქვი, ვიყიდოთ ბლოკები და დავრაშოთ რა ქვია იმას, ცენტრში. რაში? დავრაშოთ მაგარი. ყურებთ ერთმანეთთან არ ვართ? როგორ არა ვარ. აი, მაგრამ მე მაინც არ გიყურებ. მე.